გამარჯობა მეგობრებო. დღეს ვართ Skin Club-ზე, სადაც დეპოზიტი გვაქვს $1000 და დღეს შევეცდებით, რომ ის რაც წინა ვიდეოში ვისულელე, დღეს გამოვასწავლოთ და ცოტა მაინც წინ წავიწიოთ. გადაალაგეთ ეს ვიდეო, არ გამოიწერეთ, აღწერაში იქნება ჩემი პრომო ლინკი, რომელზეც თუ გადავალთ ნებისმიერ დეპოზიტს დაგერიცხებათ 12% ზემოდან. ხო, $1000 გვაქვს. ვნახოთ რას ვიზავთ დღეს. ამ ვიდეოს დალაიქება არ დაგავიწყდეთ აუცილებლად. აბა ვნახოთ რამდენ ლაიქზე ავალთ. კაი, მოდი დავიწყოთ ჩვეულებრივად Jujutsu Kaisen Honored ქვია უკვე 2-1 ვახართ. ვახ რამ ხელა ხმა გვაქვს. ძალიან ცუდი. ეს იყო ძალიან ცუდი. მოდი მე ცოტა ხმას დავუწევ, აი ეს 60% საკმარისი იქნება სრულიად. აბა Galactic Pace-ს ვნახოთ. ო, ცუდია, ცუდია. აბა ერთი აი აქ რო სულ ბოლოში Galactic Pace-ია, ხო ეს 2 3 open case. აი ოთხზე უკვე სამი ცალი დავაი, სამი კეისი ვიყიდი. უფასოში იმენა, ანუ რა თქმა უნდა, უფასოში არაფერს, ნუ ეს ცოტა გაიხარისხეს და ერთის ფულიც არ ამოუღია, სამ უფასო კეისს წარმოიდგინეთ. კარგი, ჩემი საყვარელი კეისებიდან რომელი გავხსნა ახლა მე? მოდი გავხსნათ მეიჟორი. მივყვეთ რა საყვარელ კეისებს, ვნახოთ რეებს იზავს. ვა, დანა დავაგდეთ, მაგრამ 73 დოლარიანი. ესკაგოდი არ მინდა, ეს გავხსენი მელშტორმი. ეხლა ცოტას გავერთობი და ერთ ბეთლს გავაკეთებ, აბა. Field test-ი რა არის ეს 1.70, 76. კარგი, მოდი გავხსნათ რა. მოდი ერთი არა, მოდი კაი, ოვერტაიმი გავხსნათ და დალშე ეხა მე შევალ და ერთი იმას გავაკეთებ, აბა. როგორი ის გამოდგება ბეთლი. სამოცდაორ დოლარი. კარგი, წამოდი ბეთლები გავაკეთოთ. 273 დოლარის სკინები კი გვაქვს დაკიდებული. წამოდი ბეთლი, კრეიტ ბეთლი, ესენი მოვნიშნოთ. Crazy, შმრეიზი არ გვინდა, მინიმალური იყოს 20 დოლარი, მაქსიმალური იყოს 85 დოლარი. აი ამ ფასში უნდა ვიმერყეოთ. მოდი ჯერ ცოტა იაფიანები შევსვათ და შემდეგ უკვე აი ესე. ეს იყოს, ეს იყოს, ეს, ეს, ეს. ფარფელ რეინი როგორ გაძვირდა ნახე. მეიჟორ ლეგენდა იყოს ჯანდბას. კაი, და ეხლა ცოტა უკვე ძვირიანები ჩავსვათ. ეს რა თქმა უნდა, ეს კაგოდი რა თქმა უნდა, მეიჟორი რა თქმა უნდა და მოდი იყოს მე ეს ბევრჯერ გავხსენი დღეს და რაღაც არ და რა, ჰა? всё? მე მეტი რა გინდა? საკეთებოდ რაღაცეები სულს. რედი. 12 რაუნდი. დავაი. 6-ით 4-ს ვუგებ ამ ბოტს. ერთნაირი რაღაცებით უნდა დამიგდოს. ან ნახევარი გავიდა უკვე, რაღაცა უნდა ქნა. Purple Rain. არაფერს არ შვება Purple Rain-ი, იქით უფრო ძვირიანი გავუგდო. სადაც ნიჩიაა რა, ჩემი გამოთვლებით და უკვე ვაგებთ, სავარაუდოდ. ან ეხა ნიჩია. კაი, რაღაცა იქისე, იმიტომ. აუ, კარგი. ეხლა ო? წამოვედით, წინ ცოტა. არ გაგიჟდე? ვიღწემით ხარ რომ მოვიდეთ. 40 დოლარით მოვუგე ხალხო და 1000 დოლარი წამოვიღე. რა ძლიერი ვარ. საღოლზე რომ. აბა აპგრეიდი. აპგრეიდი. ჩვენ ეხა აპგრეიდში ანუ შეგვიძლია ძალიან ჩვეულებრივად ერთი კაი პროფიტი მივცეთ. ან ყველაფერი ან არაფერი გავუკეთო გინდა? 1394 დოლარად? 2x-ში? მარცხენა მხარეს? თვითონ? ანუ ჩემი სიძლიერის იმას თუ ხვდებით, აი უცბად რა, რამდენი წუთი გავიდა? 6 წუთში. ხვდებით რომ ძალიან ძლიერი შეიძლება რომ გავიჩითო? 6 წუთი დამჭირდა რომ ჩემი სიძლიერე მენახა და უცბად 1000 დოლარიდან შევქმნი 2762 დოლარი და 28 ცენტი. მე ამას ხელს აღარ ვახლებ. მე უკვე დავიწყე აგერ მოხოდვა და 2700 დოლარი წავიდი პირველივე ვიდეოდან წინა ვიდეოს ჩანჯმის შემდეგ. ძალიან ჩვეულებრივად. რავი, მეტი რა ვქნა მითხარით. მე ერთს გეტყვით, რომ ეს ვიდეო უნდა დაალაიქოთ. თუ მე ძლიერი ვარ, უნდა დაალაიქოთ ეს ვიდეო. არხი გამოიწეროთ და აღწერაში გამოიყენოთ ჩემი პრომოლინკი, რომელზეც ნებისმიერ დეპოზიტ, რომელიც ნებისმიერ დეპოზიტს მოგცემთ 12%-ს ზემოდან დეპოზიტზე. ჩანს სარიცხი მეთოდები. თუ გაქვთ გავლილი ვერიფიკაცია საიტზე, ძალიან ჩვეულებრივად, აი სკინებით რო დაადებოზიტოთ, ეგრევე დაგიჯდებათ თანხა და არა 8 დღეში. დანარჩენი კი იცით ხა ბარათით, Binance და კრიპტოთი რომ არის დეპოზიტის შესაძლებელი. კარგად იყავით, მომავალ ვიდეომდე. აი ესე ამ მთავარი გვერდით დაგემშვიდობებით, პაკა.